თბილისის წიგნის ბაზრობამ 2026 წელსაც დიდი წარმატებით ჩაიარა, გვყავდა უამრავი ვიზიტორი, ჰქონდა ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამა და ასევე ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი სივრცეები. ჰქონდა როგორც საბავშვო სივრცე, ასევე ახალგაზრდული სივრცე, მთავარი სცენა, მცირე სცენა და ყველა სივრცე იყო მუდმივად გადატვირთული ვიზიტორებით, რაც ძალიან გვიხარია და ძალიან გვეამაყება და წარმოუდგენელია ესეთი მასშტაბური და საინტერესო ღონისძიებების ჩატარება კომპანიების მხარდაჭერის გარეშე. GPI წელსაც კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში თბილისის წიგნის ბაზრობის მხარდამჭერია. ჩვენ გვჯერა, რომ განათლებაში ჩადებული ინვესტიცია და კითხვის პოპულარიზაცია ჯანსაღი საზოგადოების და ღირსეული მომავლის შექმნის საფუძველია. სწორედ ამიტომაც ვთვლით, რომ მსგავსი ღონისძიებების გამართვა, მსგავსი ფესტივალების ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია. საშუალებას აძლევს მკითხველებს, მწერლებს, ავტორებს და გამომცემლებს ერთმანეთი გაიცნონ, გაცვალონ იდეები. GPI-ისთვის ეს პარტნიორობა მხოლოდ ერთჯერადი მხარდაჭერა არ არის, არამედ ეს არის ჩვენი სტრატეგიის ნაწილი, რომლის ფარგლებშიც ვცდილობთ წვლილი შევიტანოთ საქართველოში განათლებისა და კულტურის სფეროს განვითარებაში. გვჯერა, რომ წლევანდელი ბაზრობა აქ მოსული სტუმრებისთვის იქნება კიდევ უფრო შთამაგონებელი, მრავალფეროვანი და დასამახსოვრებელი.